გადავედით რაცა კიდე უფრო მსუბუქზე, ხო? მომზადოთ სალათი. ძალიან ისეთი გემრიელი სალათი არის. ვერ ვიტყვი რომ ძალიან ტრადიციულია ხა ეს იტალიისთვის, მაგრამ სტილისტურად ძალიან უხდება. ხო, აი ხა რაც ვიცანი, პარმეზანი, რაც ვიცანი, პროშუტო. პროშუტო. მაგრამ წარმოვიდგინე რუკოლა აქ. რუკოლა სამწუხაროდ ესე ადვილი საჟონელი არ არის. ჩვენს ტერიტორიულ წყლებში, ხო? კი. ასე რომ ესე იგი გავჩერდით ჩვეულებრივ. ანუ სწორად წარმოვიდგინე. კი, აბსოლუტურად სწორად წარმოვიდგინე და დავიწყოთ ამ ფურცელს. შენ ახლა დამიფლითე ეს ფურცლები. მე სოუსს დავიწყებ. ესე ფრანგული, ნუ ფრანგულიც შეერია, მოკლედ დიჟონი, დოგვი. ეს როგორ კეთდება? დოგვია მარტო და დოგვია და დოგვის მარცვლები. მაგრამ ისეთი გემრიელია ეს დიჟონის დოგვი. და საერთოდ არ არის ცხარე და ისეთი. ხო, ქართული დოგვი, აი ესე რო გირტყავს ტვინში. პური რა უნდა უნდა დაყნოს და ნავე წავს. იგი ხო, აი ზუსტად დავუმატეთ. იმიტომ რომ აი ჩვენ დროს ხო იყო, ჩვენ ბავშვობაში იყო ივერია სასისკები, ეხაც არის, მაგრამ მაშინ მარტო ეგ იყო. და რიგები იყო და იზნელად იშოვებო და პაბლატო იყო ისინი სასისკები. ეს ძველი საბჭოთა ის იყო. დოგვი. რომელსაც ბავშვი ხა 6 წლის რო შეჭამდა პირდაპირ ტვინში უშყავდა. შეიძლება მე мама ჩემი ძმა კაცი ან ვიღაცა უფროსი მზად იყო რომ აეფარებინა წვირზე ეს პური რო ბავშვი ასე მომიშა. ეს იყო ივერიის საწა. არ ეგ არ არის, ხო, დიჟონი. ეს არის დიჟონი. ანუ ეს არის ბევრად უფრო მომობიერი. დოგვი, ასე რომ ეგეთი რაღაცები არ დაგვებაშა. კი. ზეითუნის ზეთი. ანუ დოგვი ერთი სუფრის კოვზი, ზეითუნის ზეთი 20 მილილიტრი დაახლოებით და შავი ბალზამიკოს გლასე. ეს არის შესქელებული შავი ბალზამიკო. და შედედებული ბალზამიკო. კი. ბალზამიკოს ქართული ადეკვატი რა იქნება? ან სუსტად. მარი ვინის. ვინის არის. მაგრამ რაღაცნაირად დაკარგული. მაგრამ ეს ხანაირი არის. ამას აი სიმჟავე არ პირიქით მოტკო. მოტკოა ცოტა. ხო. ახლა გემრიელად და გულით ხელები გამოური. კი. მე მომხრევა რომ შეეხო ყველაფერს ასე დაკეთებ. რა ფილმია ისა? თავზე რო დაადებს ფეხს, მატარები მე მე ილიკო და ილარიო. რა ჟობს გამატარო, რატომ ადებ თავზე ფეხს? სუბტამაკ ბატონო. ახლა პარალელურად. მოკლედ სანამ ურევაი ამ ფურცლებს მე ხა უნდა გავაკეთო კარამელიზირება ნიგვზის. ხო და ეს კლასიკური კარამელიზირება არ ვიცი მე როგორ კეთდება. ეს არის თაფლი და ნიგვზი. კარამელი არაფერში ვერ შეერა. არა. ანუ კარამელიზირება არის რა? მომზადების წესი პრინციპში, აი ხახვის კარამელიზირება არის ყველაზე კარგი რამე. იმიტომ რომ ხახვი კარგავს აი ამ თავის ძაფრ და რაღაცნა სიხახვე. ხახვი შედის ევროკავშირში. კი, შედის. შობილი. ეხა მოვასხა თაბლი. სუდადე ფაქტიურად ზათ არის. უკვე პრაშუტო იქნება. კი, უკვე ახლოს ვართ. ეხლა რიკოტას ყველი ვერ ვიშოვე, პარმეზანი. შენიერია პარმეზანი. პარმეზანი, თუ შეიძლება აიღე სახეხი.
პროცესში ყოფნა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შრალი კონსუმერიზმი. მომხმარებელი ვარ, მოგიტანე და შეჭამ, ეს არ არის საინტერესო. ხო, უფრო შენთან ერთად ამის შექმნა უფრო მნიშვნელოვანია მოიში. კულინარიული შინაგანი მოგზაურობა. ხო, თანაც ყველაფერს სხვანაირად აღიქვა უკვე, ზუსტად იცი, შიგნით ხარ უკვე. კერძში ხარ? კერძი ხარ, ფაქტობრივად. ხო, ასე რომ სხვანაირად გრძნობ უკვე. მაგარია. აი, კიდევ ერთხელ ბალზამიკო შავი. მზადარი.